მოდით ვისწავლოთ როგორ ხდება გადასვლა არაწესიერი კერადა შერეული წილადიდან არაწესიერ წილადში და არაწესიერიდან შერეულში. Ну, в принципе, არაწესიერი დამეწყვა, მნიშვნელობა ჰქონდა, მაგრამ ბარემ როგორც არის ესე იყოს. ესე იგი, დავიწყოთ 2.1 მეორედით, რომელიც არის შერეული წილადი, როგორც ხედავთ, და როგორმე გადავიყვანოთ ეს არაწესიერ წილადში. ერთხელ გიჩვენებთ იდეა რა არის ამის უკან და მე უფრო მოკლე გზას გასწავლით. ანუ იდეა არის რა. 2.1 მეორედი რეალურად ხომ შეგვიძლია აღვიქვათ როგორც 2 + 1 მეორედი, ხო? ახლა ამათი ჯამი როგორ ჩავწეროთ წილადის სახით? ანუ ორი რაღაცნაირი წილადად გადავაკეთოთ ისე, რომ ამას მიემატოს მარტივად. Ну, წილადებს როცა ვკრებთ, ვიცით რომ მნიშვნელი უნდა იყოს ერთნაირი. Машин 2-ს, ეხლა 2 ხომ არის იგივე რაც 2 მეერთედია რა. Машин 2 მეერთედი როგორ გადავაკეთო ისე წილადად, რომ მნიშვნელში 2 ჰქონდეს. გავამრავლო რიცხველიც და მნიშვნელიც 2-ზე რა. ამიტომ 2-ზე რომ გავამრავლო რიცხველიც და მნიშვნელიც, მექნება ანუ ეს თუ 2-ზე გავამრავლე 4 მეორედი. ესე იგი 2 არის იგივე რაც 4 მეორედი. ანუ 4 მეორედს დამატებული 1 მეორედი, ანუ ქვემოთ დარჩება 2 და ზემოთ დარჩება 4 + 1, რაც არის 5 მეორედი. ესე იგი გამოდის რომ 2.1 მეორედი არაწესიერი წილადის სახით არის 5 მეორედი. იმიტომ რომ რეალურად მთელ ნაწილსაც შეგვიძლია ასე ვთქვათ წილადების ერთობლიობის სახე მივცეთ. მოკლედ, ეს არის ცოტა უფრო ისეთი, ანუ იდეა რადგას იმის უკან, რომ ამის გაკეთება ესე ხერ ხდება, მაგრამ უფრო მოკლე გზა და თითქმის ყოველთვის და ალბათ ყოველთვის ყველა ამ გზას იყენებს არის შემდეგი. უბრალოდ აკეთებ ესეთ რამეს. მნიშვნელი რჩება თავის ადგილზე. მნიშვნელი რჩება თავის ადგილას, არის 2. და მრიცხველში ხდება ასეთი რაღაც. უკვე არსებულ მრიცხველს, ანუ 1-ს, ემატება მთელი ნაწილის და მნიშვნელის ნამრავლი, ანუ 2 გამრავლებული 2-ზე. და ნახოთ ეს რა არის. ეს არის 1 + 4, 1 + 4 გაყოფილი 2-ზე, ანუ ეს არის 5 მეორედი. რაც წეგან მივიღეთ, ოღონდ უფრო ესე ვთქვათ შემოკლებული გზით. კარგი, მოდი ნახოთ სხვა მაგალითი. მაგალითად, 4.23 გვაქვს და გადავიყვანოთ ეს არაწესიერ წილადში. რა იქნება? როგორც ვთქვი, მნიშვნელი ადგილზე რჩება და მრიცხველში ხდება ესეთი ცვლილება. რა უკვე არსებული რაც იყო იმ მრიცხველს, ანუ 2-ს ემატება მთელ ნაწილჯერ მნიშვნელი, ანუ 4-ჯერ 3. ესე იგი 2-ს ემატება რა? 12. 2 + 12-ია 14 და გაყოფილი 3-ზე არის 14 მესამედი. მოდი კიდე ერთი მაგალითი გავაკეთოთ ესეთი. ვთქვათ 6.17, 18, ცოტა უფრო დიდი რაღაცა ვიღე. ესენი ერთად არიან სხვათაში, მოიცა, მოდი ბარემ დავწერ ერთად. 6.17, 18. მოდი გადავიყვანოთ. ესე იგი 18 დავტოვოთ აქ და 17-ს მივუმატოთ 6 ჯერ 18. 6 ჯერ 10 არის 60, 6 ჯერ 8 არის 58, 60 + 58 არის 108. 108 + 17 არის 125, ესე იგი 125 18-ი არის 6.17 18-ის არაწესიერი წილადის სახით ჩანაწერი. კარგი, მოდი ვა კიდე გავაკეთოთ რამდენიმე მაგალითი. ესე იგი. ვთქვათ, ავიღოთ. მოდი ვიზუალური სახე ვნახოთ რა არის ამის. ვთქვათ, ავიღოთ 2.1. როცა ვაკეთებთ ესეთ რამეს, რომ ეს სინამდვილეში არის 4 და ზემოთ იქნება 1 + 2 ჯერ 4, ანუ 8, ანუ ესე იგი 9.4. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ასეთ რამეს, რომ გვაქვს 2.2 და კიდევ 0.4. ახლა, როგორც ესე იგი, 2.2 და კიდევ 0.4. ახლა ეს მთელები რამდენი 0.4-ია თვითონ? 1.0 არის 4.4-ია რა. 1.0 წარმოადგენს 4.4-ს. და მაშინ მოდი გადავთვალოთ ეს 0.4-ები სულ რამდენი გვექნება. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 და 9. ზუსტად 9.4. მთელი იდეა აი ეს არის ამ გარდაქმნის უკან. მეტი არაფერი. უბრალოდ უნდა გაიაზრო რა საკეთებ და მაშინ ალგებრაც ძალიან მარტივი გასაგები ხდება. მოდი ვთქვათ ავიღოთ მაგალითად 23.5, კიდე ერთი მაგალითი გავაკეთოთ. ოღონდ ამჯერად შებრუნებული მაგალითი იქნება. ანუ რასაც დაგპირდით, პირიქით არაწესიერი წილადიდან გადავიყვანოთ შერეულ წილადში წილადის ჩანაწერი. როგორ ვაკეთებთ ამას? ესეც არ არნაკლებ მარტივი რამეა. ვიღებთ მრიცხველს და ვყოფთ მნიშვნელზე.
23. გავყოთ 5-ზე. 23 რომ გავყოთ 5-ზე, 2-ში 5 არ მოთავსდება, 23-ში მოთავსდება 4-ჯერ, ხო? იმიტომ რომ 5-ჯერ 5 უკვე 25-ია და აჭარბებს. 5-ჯერ 4 არის 20. გამოაკლდა 23-ს, დარჩა 3. 3-ში 5 არ მოთავსდება. ესე იგი, რა მივიღეთ? მივიღეთ 4 მთელი. ეს არის 4 მთელი და კიდევ 3 მეხუთედი. კიდევ 3 გაყოფილი 5-ზე. ანუ 23-ში 5 მოთავსდება 4 მთელ 3 მეხუთედ ჯერ. ეგეთი შინაარსი აქვს ამას. ანუ ეს არის მთელი იდეა. აი მაგალითად კიდევ ერთი რომ გავაკეთოთ, თქვათ 17 18 მაგალითად. გავყოთ 17 8-ზე. 1-ში არ მოთავსდება, 17-ში მოთავსდება 2-ჯერ. 2-ჯერ 8 არის 16. დაგვრჩება გამოკლებისას 1. 1-ში 8 არ თავსდება, ამიტომ 2 მთელი და 1 მერვედი იქნება პასუხი ამ შემთხვევაში. ანუ 17 მერვედი არის შერეული სახით 2 მთელი 1 მერვედი. კარგი, მოდი ერთი მაგალითიც გავაკეთოთ, თან ისე რომ ისე ვიზუალურად წარმოვაჩინოთ შინაარსი და ამით მორჩეთ. ესე იგი, გვაქვს 5 მეორედი. 5 მეორედი გვაქვს და რეალურად ეს რას ამბობს? რომ მოდი ჯერ გადავიყვანოთ. 5 მეორედი ძალიან მარტივად შეგვიძლია მივხვდეთ, რომ არის 2 მთელი და 1 მეორედი, არ უნდა ბევრი. შეგვიძლია პირდაპირ გავგვეყო 5-2-ზე და ნახავდით, რომ მოთავსდება 2-ჯერ და მერე 1-ში ვეღარ თავსდება. მოკლედ, ამის შინაარსი რა არის? ეს პრაქტიკულად ამბობს ასეთ რამეს, რომ მეო მაქვსო 5 ცალი 1 მეორედიო. ანუ მაქვს 5 ცალი ნახევარი, თქვა, მაქვს რაღაც ხაჭაპურები გაკეთებული. თუ მაქვს 5 მეორედი ხაჭაპური, ესე იგი მაქვს ძალიან ცუდია. 1 2 3 4 და 5. აუ რაღაც საშინელება გქენი და მაპატიებთ იმედია, მაგრამ იდეა ის არის, რომ მაქვს 1 ნახევარი ხაჭაპურის, მეორე ნახევარი, მესამე, მეოთხე და მეხუთე, 5 ცალი ნახევარი მაქვს ხაჭაპურის. უბრალოდ ბარემ დავაკვირდები, რომ ეს 2 ნახევარი 1 მთელ ხაჭაპურში ადგენს და ეს მეორე ნახევარი კიდევ 1 მთელ ხაჭაპურში ადგენს და ანუ 2 მთელი ხაჭაპურია და კიდე 1 მეორედი. ეს არის და ეს.